გორის მერია ადგილობრივ ბიზნესმენებთან ერთად საქველმოქმედო აქციაში ჩაერთო. სასაჩუ ქრეკალათები სოციალურად დაუცველმა და მრავალშვილიანმა ოჯახებმა მიიღეს. ქალაქის პირველი პირი პირადად იმყოფებოდა საზოგადოება ბილიკში და გორის კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრში, სადაც ბენეფიციარებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა. სასაჩუ ქრეკალათას მერისაგან საერთო ჯამში 100-მდე ოჯახი მიიღებს. ვინც კი ჩვენ გაჭირებულ ხალხზე ოდნავ რაღაცა გულში გაივლო, რომ სიკეთე გაეკეთებინა, ყველას უღრმესი მადლობა, რომ შეჭირებული ადამიანების ოჯახების გულები გაუხარეს და ნობათი მოგვართვეს და დაგვეხმარნენ.